იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. ერთ პატარა ლამაზ სოფელში ცხოვრობდა ღარიბი გოგონა. დედა ადრე დაეღუპა, ხოლოდ მამა დარჩა საიმედოდ გოგონას. კაცი ბევრს შრომობდა, რომ თავის ობოლ გოგონას ყველაფერი ქონოდა, მაგრამ მაინც ღარიბები იყვნენ. ერთ დღეს კი ყველაფერი შეიცვალა. ჩემო ბიჩო, დიდი დრო გავიდა, დახმარება გჭირდება. ცოლი უნდა შეირთო, ოჯახს მიხედავს, გოგონას კი დედობას გაუწევს. იქნებ მართალი ხარ, ბებოელი, ძალიან ბევრს შრომობს მეწოდება ბავშვი. ხო და თუ მასეა ერთი ქალი ვიცი სხვა სოფელში, ისიც შენსავით კრივია. კარგი, წავალ ხვალ და ვნახოთ რა გამოვა ამ საქმიდან. კარგი, წადი და ნახე. კაცმა იქორწინა ახალგაზრდა ქვრივ ქალზე. თავიდან დედინაცვალი და მისი შვილი კარგად ექცეოდნენ გოგონას. დედინაცვალი შეიცვალა, გახდა გულცივი და სასტიკი. რასაც კი ბრძანებ, იმას გააკეთებ. რასაც კი ბრძანებ, იმას გააკეთებ. წაიყვანე ის ძროხა და აბალახე დაღამებამდე სახლში არ მოხვიდე. ნეტავ ცოცხალი იყო დედიკო. გოგონა, რატომ სტირი? დედინაცვალი ძალიან ცუდად მეკცევა. საჭმელსაც კი არ მაჭმევს, მამას რომ ვუთხრა უარეს დღეში ჩამაგდებს. არი დარდო მაგაზე, მე ბევრი საჭმელი მაქვს. როცა ძროხას წამოიყვან ჩემთან მოდი და ჭამე ხოლმე. ყველაფერს დაგილაგებ და დავასუფთავებ, ბებო. შენ ისეთი კარგი გოგონა ხარ, ბებო, მინდა რაღაც ძვირფასი გაჩუქო. ჩემს სახლთან ახლოს მდინარე ჩამოდის. მიდი მდინარესთან. დაიძახე მდინარე, მომეც ჩემი ჯილდო. მდინარე უცებ შეიცვლება და შავი წყალი გახდება, არ ჩაყო თავი შიგნით. შემდეგ გახდება მდინარე წითელი ფერის. არც წითელ წყალში ჩაყო თავი. და როგორც კი მდინარე გახდება, ოქროსფერი ჩაყავი თავი მდინარეში და თმები დაისველე. ზუსტად მასე გავაკეთებ, ბებო. წავალ იმ მდინარესთან. მოვედი მდინარე, ჩემი ჯილდო მინდა.
მაგრამ დედინაცვალმა ეს ოქროს თმები რომ დამინახოს განრისხდება. გრეტა რაღაც საიდუმლოს გაგანდობდა, არავის უთხრა, კარგი? კარგი. უბრალოდ უყურე. ვაი, ეს ხომ ჯადოსნურია. ეს ჩემი საიდუმლოა. დედა, მე ვიცი ელის საიდუმლო. რა საიდუმლო? დედას მეუბნები. დედა, ელი საიდუმლო. რა მოხდა ჩემო შვილო? დედა, მას ოქროს თმები აქვს, მიდი ნახე. რა თმები? შორს იყავი ჩემი შვილისგან. არა გთხოვ. დედა, არა. ახლავე მოიხსენი თავზე და მანახე რა ოქროსფერი თმა გაქვს შემახინჯო. ეს რა ჯადოსნობაა? მე არ მინდოდა, ეს უნებლიეთ მოხდა. ტყუილი, მალავდი ამ მაგიას. არა გთხოვ, მაპატიე. ახლავე მითხარი როგორ გაგიჩნდა ოქროს თმა. მოხუცმა ქალმა მდინარესთან გამგზავნა. ახლავე გავგზავნი ჩემს შვილს იმ ქალთან გზა ასწავლე მახინჯო. კარგი. არიტირო ჩემო შვილო, ახლა წადი შენც იმ ქალთან და შენც ოქროს თმები გექნება. გოგონამ ჩაიცვა ელის ტანსაცმელი და წაიყვანა ძროხა საძოვარზე. ძბიერმა გოგონამ ზუსტად ელივით დაიწყო ტირილი, იფიქრა მოხუცს მოატყუებდა. რატომ სტირი პატარა გოგონაო? რაიმე ხომ არ დაიშავე? როგორ თუ რატომ სტირი ოქროს თმები მინდა და არ მაქვს. მე ძალიან დაუბერდი მიჭირს სახლის დალაგება, იქნებ დამეხმარო და დამილაგო შენს გახარებას. მე ჩემს სახლს არ ვალაგებ, ახლა შენი ბინძური სახლი მალაგებინე, ბებერო. კარგი გოგონა, იქნებ საწყალმოხუცს საჭმელი გაუმზადო? გაჩუმდი, ბებერო, და დროზე მითხარი ოქროს თმები როგორ ამომივიდეს. გეტყვი ახლავე. ჩემს სახლთან მდინარე ჩამოდის. მიდი მდინარესთან. უთხარი მდინარეს მომეცი ჩემი ჟილდო. მდინარე შეიცვლება და გახდება წითელი, არ ჩაყო თავის შიგნით. მდინარე ისევ შეიცვლება და გახდება ოქროსფერი, არ ჩაყო თავის შიგნით. როგორც კი მდინარე შავი გახდება, ჩაყავი შიგნით თავი და ეგ იქნება შენი ჯილდო. ახლა კი გაიქეცი აქედან და მეორედ აღარ მოხვიდე. მდინარე მომეცი ჩემი ჯილდო. დედამიშველე! დედამიშველე! ხორის ყურებიანი გოგონა სახლში დაბრუნდა და ყველაფერი დედას უამბო. გოგონამ როგორც იქნა გაბედა და მამას ყველაფერი მოუყვა დედინაცulis შესახებ. ყველაფერს გამოვასწორებ პატარავ, დღესვე გავყრი სახლიდან. გოგონა და მამამისი ბედნიერად ცხოვრობდნენ დედინაცulis დაგერის გარეშე. დედინაცვალი და მისი გერი აღარასდროს გამოჩენილან, ელი კი ყოველდღე აკითხავდა მოხუცს და უვლიდა მას.